Umaglesi sarchevno komisiis tamjdomar ispozitsiaze gamotsxadebul konkursshi ganxadebebis miqeba dasrul dajers mtavrobashi atsxadeben rom uskos tamjdomareobis suruli 7 pretendentma gamotkva. Ganxadebs 6 katsiani komisia 5 dghis ganmalobashi gaetsnoba da aranakleb 2-3 kandidats cherchebs romlebsats sajers mtavrobis tamjdomares tsarudgens. Tavisrul ki Archil Khabadze mtsardgenili kandidatebidan erti unda cherchios da is dasamtkitseblot ajers umagles sabjos tsarudginos. Roland Sharashits ganxadebit 7 ganxadidan tsinastari monetsebebit konkursis mot სრულად 6 პრეტენდენტი აკმაყოფილებს. წინაწლებისგან განსხვავებით წელს კომისიის შემადგენლობაში არ არის მესამე სექტორის ამართლიან არჩევნებში აცხადებენ, რომ 7-კაციან კომისიაში არასამთავრობო ორგანიზაციების ორი წარმომადგენელი ამინდს ვერ ცვლი და ამიტომ მათ მთავრობის თავმჯდომარის პარიტეტის შეცვლით მიმართეს უარის მიღების შემდეგ კი კომისიაში მუშაობაზე უარი განაცხადეს. მესამე სექტორი აჭერს მთავრობას მოუწოდებს კანდიდატი არა პოლიტიკური, არამედ პროფესიული ნიშნით შეარჩიოს. წარმოგვიდგენილი დოკუმენტაციის შესავლის შედეგად 6 კანდიდატს სრულ ყოფილად აქვს წარმოგვიდგენილი შესაბამისი დოკუმენტაცია. კომისია ვალდებულია 5 დღის ვადაში მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება. კანონით დადგენილ ვადაში კომისია იმჯელებს და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს წარუდგენს არანაკლებ 2 კანდიდატს ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად. შემდგომ კანონის შესაბამისად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე შეარჩევს 1 კანდიდატს, რომელიც წარედგინება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს დასამტკიცებლად. საკონკურსო საატესტაციო კომისია, რომელიც შედგებოდა 7 კაცისაგან, მათგან არასამთავრობო ორგანიზაცია წარმოდგენილი იყო მხოლოდ 2 კაცით, შესაბამისად 7 კაციან კომისიაში 2 არასამთავრობო ორგანიზაცია ვერანაირ ამინდს ვერ ქმნიდა იმისათვის, რომ პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე არ მისულიყო კომისია. უსკოს თავმჯდომარის შერჩევა უნდა მოხდეს პროფესიული ნიშნით და თავმჯდომარე, რომელიც იქნება არჩეული, მას კავშირი არ უნდა ჰქონდეს არანაირ პოლიტიკურ პარტიასთან ან პოლიტიკურ ძალებთან.